მოსახლეობის პროტესტი გორის რაიონში სოფელ ტინისხიდში ადგილობრივები თანხის არაეფექტურად ხარჯვაზე საუბრობენ. სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში გამოყოფილი თანხით სასმელი წყლის პრობლემის მოგვარება იგეგმებოდა, თუმცა ადგილობრივები ამბობენ, რომ სოფელში მხოლოდ გარკვეული მილები დამონტაჟდეს და შედეგად მოსახლეობას 24 საათიანი გრაფიკით წყალი ამ დრომდე არ მიეწოდებათ. მოსახლეობა ასევე საუბრობს, რომ წყლის მაღალი ტარიფი წყლის მიწოდების გრაფიკს საერთოდ არ შეესაბამება. სოფლის რწმუნებული ადგილობრივთა ამბრალდებას უარყოფს და აცხადებს, რომ სოფელში სასმელი წყლის პრობლემა არ არის. ხალი ესე დღე გამოშვებით. თუ ვახსებთ და ვიმარაგებთ, თორე არ არის ის საშუალება, რომ ხალხმა გადაიხადოს ის ფული, რომ მართლა 24 საათი წყალი მოდიოდეს.